გამარჯობა, ეთერშია ქრონიკა 17-ზე გამოშვებაში ნახავთ. საქართველოს პრეზიდენტი მილანშია მიხეილ ყაველაშვილი ზამთრის 25 ოლიმპიური თამაშების გახსნის ცერემონიას დაესწრება. კომერციული მოსყიდვის და ყალბი დოკუმენტების დამზადება გასაღება საგამოძიებო სამსახურმა 2 ადამიანი დააკავა. მსოფლიო მთავრობათა სამიტის ფარგლებში პრემიერ-მინისტრის ვიზიტი დუბაიში დასრულდა. მთავრობის მეთაური მედიასთან შემაჯამებელ კომენტარს აკეთებს. პირდაპირ ეთერში ვრთავთ ირაკლი კობახიძეს. დავიწყოთ ვიზიტის შეჯამებით. თქვენ არაერთი შეხვედრა გამართეთ, რომ გითხრათ რა მთავარი გზავნილი გააჩნდა და რა გზავნილებით უნდა ვიცოდეთ. დუბაის სამიტი არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ფორმატი, სადაც გვაქვს საშუალება მიმართოთ ფართო აუდიტორიას. აქ არიან შეგრებილი სხვადასხვა ქვეყნიდან პოლიტიკური ლიდერები, ასევე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, პოტენციური ინვესტორები და რა თქმა უნდა ამ ფორმატს ვიყენებთ მაქსიმალურად აქტიურად, მათ შორის იმისათვის, რომ ორხრივი ურთიერთობები კიდევ უფრო მეტად გავაღრმავოთ. აქ ჰქონდათ მათ შორის მინისტრებს იმის საშუალება, რომ გასაუბრებოდნენ საკუთარ კოლეგებს, ასევე პოტენციური ინვესტორებს სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით, ეკონომიკურ თანამშრომლობასთან დაკავშირებით და მე მქონდა პირადად საშუალება გამოსულიყავი როგორც პლენარულ ფორმატში, ასევე მრგვალი მაგიდის ფორმატში და მესაუბრა საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, მათ შორის ჩვენს ეკონომიკურ წინსვლაზე და ჩვენს ეკონომიკურ პოტენციალზე. ბატონ პრემიერო, რატომ არის ჩვენი ქვეყანა ინვესტორებისთვის საინტერესო? ემა არის გადაწყვეტილება და ემა არის ბაზარზე შემოსვლა, რას აჩვენებს და თქვენ რამდენიმე მიზეზი დაასახელეთ ერთ-ერთ შეხვედრისას, რატომ არის საქართველოში ეკონომიკური ზრდა და ეკონომიკური კეთილდღეობა. გითხარით, რატომ უნდა ჩამოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში ინვესტორები? ზოგადად უკვე ჩანს, რომ ჩვენი სახელმწიფო ამ კუთხით იმსახურებს მაღალ ნდობას. ჩვენ გვაქვს სათანადო ეკონომიკური გარემო, სათანადო კანონმდებლობა, ჩვენ გვაქვს დაბალი გადასახადები, რაც არის ძალიან მომგებიანი ბუნებრივია ბიზნესის კეთებისთვის ჩვენს ქვეყანაში. და თქვენ იცით, რომ ყველა ობიექტური რეიტინგის თანახმად საქართველოს უჭირავს ძალიან მაღალი პოზიციები, არის მარტივი ბიუროკრატია, რაიმე დაბრკოლების გარეშე არის შესაძლებელი ბიზნესის წამოწყება, ბიზნესის კეთება ჩვენს ქვეყანაში და კორუფციისგან თავისუფლება. ამ კუთხითაც თქვენ იცით, რომ ძალიან მაღალი პოზიციები გვიჭირავს სხვადასხვა საერთაშორისო რეიტინგში, პრაქტიკულად ყველა ობიექტურ საერთაშორისო შეფასებაში. აქედან გამომდინარე, ყველანაირი გარემო არის შექმნილი იმისათვის, რომ საქართველოში განხორციელდეს საინვესტიციო აქტივობები, ეკონომიკური აქტივობები და რა თქმა უნდა მომავალშიც მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ამ პროცესს ხარი დაუჭიროთ. ასევე ყველა ხედავს, რომ ჩვენს ქვეყანას აქვს ძალიან მაღალი ეკონომიკური ზრდა, მაჩვენებლით ვართ პირველ ადგილზე ევროპაში, გასული 5 წლის განმავლობაში საშუალო ეკონომიკურმა ზრდამ შეადგინა 9.3%, ასეთი მაჩვენებელი არ აქვს არავის. ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, ყველა ხედავს, რომ საქართველოში მომგებიანია ფულის დაბანდება, საქართველოში მომგებიანია ბიზნესის კეთება და მას მაქსიმალურად ხელი უნდა შევუწყოთ და ამ გარემოებით მაქსიმალურად უნდა ვისარგებლოთ. არჩევნებში ჩარავასთან დაკავშირებით კითხავთ ამერიკულ დოკუმენტთან დაკავშირებით, უფრო კონკრეტულად დასაუბრება მოხდა ირლანდიელ უფლებადამცველთან და ფინეთის ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრთან. აი ამ ესეთი მაღალი დონის დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს რამდენიმე ქვეყანაში არჩევნებში ჩარევას ევროკავშირის მხრიდან. რა გავლენას იქონიებს თავად ევრობიუროკრატების შემდეგ ნაბიჯებზე და შემდეგ ქმედებებზე? რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, როდესაც საერთაშორისო შეფასება ეძლევა კონკრეტულ ვითარებას, რომელიც არის შექმნილი ევროპულ ბიუროკრატიაში, კონკრეტულად არჩევნებში ჩარევის კუთხით. ამის შესახებ ქართულ საზოგადოებას აქვს უკვე ძალიან დიდი ხანია ინფორმაცია, ყველამ საკუთარი თვალით იხილა, როგორ ერეოდა ევროპული ბიუროკრატია 2024 წლის არჩევნებში, ასევე მაგალითად 2021 წლებში, როგორ ერეოდა არჩევნების არაღიარების პროცესში. ეს არის ძალიან უხეში პრაქტიკა, რაც უნდა გამოსწორდეს, ხო? თქვენ იცით, რომ თავის დროზე ევროპა გამოირჩეოდა დემოკრატიის მაღალი ხარისხით, სამართლის უსანაესობის მაღალი ხარისხით, სათანადო პრინციპები იყო დაცული და დღეს ყველა მიმართულებით არის სერიოზული უკუსლა, რასაც არის ყურადღება გამახვილებული ამერიკულ დოკუმენტში. ბატონო, ამერიკის საკითხს გავაგრძელებთ, მათ შორის ამერიკელი ჟურნალისტებმა გამოაქვეყნა სკანდალური საგამოძიებო მასალა, რომელიც ჰელსინკის კომისიას უკანონო ქმედებულ სამხელს გავრცელებულ სტატიაში წერია, რომ
კომისია კომპრომიტირებულია უცხოური ძალების მიერ და აქტიურად მუშაობს ტრამპის სამშვიდობო ინიციატივების წინააღმდეგ. საქმეში ფიგურირებს ჯონ ლუსტონის გვარიც და ერგვა, რომ გამოვლინდა ფინანსური დარღვევებით საერთო პირებთან კავშირები და არალეგალურ დახმარებების მრავალი ფაქტი. ეს აბსოლუტურად ლოგიკურია. საქართველოს მაგალითად ჩანს რა პროცესები ვითარდება ჰელსინკის კომისიაში. თქვენ გახსოვთ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ჰელსინკის კომისია გამოიყენებოდა როგორც მთავარი ინსტრუმენტი საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ. ამაში იყო ჩართული კონკრეტულად ბატონი ვილსონის და ამ ყველაფერსაც რეალურად ფარდა აეხადა იმ ასე ვთქვათ ინფორმაციით, რომელიც გავრცელდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ყველა ხედავს, რომ ეგრეთ წოდებული deep state-ის ხარს ატარებს ჰელსინკის კომისია ძალიან აქტიურად და ამ კუთხით კიდევ ერთხელ ვეთქვი, რომ საქართველოს მაგალითზეც ძალიან კარგად ჩანს ეს ყველაფერი. ბატონო, გითხავთ მართველი გუნდის ინიციატივაზე, საპარლამენტო გუნდი განიხილავს აქტიურად სისხლისამართლებრივ პასუხისმგებლობას იმ პირების მიმართ, ვინც არჩნობს კონსტიტუციური ორგანოების ლეგიტიმაციას და მაგალითად ლევან მაჭავარიანის ხდომაზე საუბრობდა გერმანულ მაგალითსა და ანალოგზე. ნახავთ ალბათ კრიტიკას საზოგადოებაში ქვეყნის შიგნით და ოპოზიცია უკვე ამბობს, რომ განსხვავებული აზრის ჩახშობის მცდელობა ეს მორიგი ქართული ოცნებაში და რას გადააზღავს, ანუ თქვენ რატომ დადგათ ეს წესრიგში ასეთი დისკუსიების დაწყება? მე მახსენდება გერმანული საკონსტიტუციო სასამართლოს ბოლოდროინდელი პრეცედენტი, გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც აიგრძალა არა როგორც ასეთი პოლიტიკური პარტია, არამედ პარტიასთან მიმსგავსებული წარმონაქმნი. სწორედ იმისათვის ერთ-ერთ მთავარ მიზეზად იყო გამოტანილი ის, რომ ის არ აღიარებდა გერმანიაში ჩამოყალიბებულ კონსტიტუციურ წესრიგს. შესაბამისად, ეს არის აბსოლუტურად ლოგიკური პრაქტიკა, ამას ემეთქველებს საერთაშორისო გამოცდილებაც. რა თქმა უნდა, ჩვენ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სათანადო პრინციპები იყოს დაცული. საქართველოში მოქმედებს კონსტიტუციური წესრიგი, ყველამ პატივი უნდა ესწროს კონსტიტუციას, კონსტიტუციურ წესრიგს და თუ ვინმე ამას არ აკეთებს, რა თქმა უნდა არსებობდეს საკონტროლო მექანიზმებიც, რომლებიც საბოლოო ჯამში ამას უზრუნველყოფს. თუმცა იგივე თემაზე ვიკითხავ გუშინაც დაგისვით ეს შეკითხვა. ძალიან რთულია ხომ ზღვარის გავლება რაღაცა კუთხით სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებასა და საკანონმდებლო რეგულაციები როგორ იმოქმედებს, აი ამას შორის როგორ შეიძლება მართლმა გუნდმა გადააზღვიოს ის, რომ ადამიანებს არ გაუჩნდეთ განცდა, რომ მათ გამოხატვის თავისუფლებას სურდათ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში კანონი უნდა გაიწეროს სწორად და მეორე პრაქტიკა უნდა ჩამოყალიბდეს სწორად. გეთანხმებით, რომ გარკვეული სირთულეები ამ ზღვრის გავლებასთან დაკავშირებით შეიძლება არსებობდეს, თუმცა იმისთვის არის საბოლოო ჯამში სამართლებრივი სისტემა და მართლობის სისტემა, რომ სწორად გაავლოს ზღვარი ასეთ შემთხვევაში მათ შორის, თუ ეს ზღვარი სწორად არ გაივლება, არსებობს სხვადასხვა ინსტანცია, მათ შორის საერთაშორისო ინსტანცია, სადაც შეიძლება დადგეს დღის წესრიგში ზღვრის სწორად გავლების საკითხი, იმიტომ ყველანაირად არის გადაწყვეტილი. ეს ყველაფერი მთავარია, რომ ჩვენ შევქმნათ მექანიზმები კონსტიტუციური წესრიგის პატივისცემისთვის. ბატონი ირაკლი, რუსეთთან დაკავშირებით ევროპის შეცვლილ რიტორიკაზე გიხავთ, იქამდე იყო საფრანგეთი, იტალია, დღეს უკვე ლატვიისა და ესტონეთის პირველი პირები საუბრობენ იმაზე, რომ საჭიროა რუსეთთან დიალოგი, მაშინ როდესაც გახსოვს უახლეს წარსულში თუ როგორი განსხვავებული პოზიციები ჰქონდათ მას ამ თემასთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა ეს რიტორიკის შეცვლა? და თქვენ გიხავთ, ქართულმა ოპოზიციამ შეცვალა ეს რიტორიკა, ჩვენ სულ მშვიდობის მხარეს ვიყავით, დღეს ასეთი იყო მეთოდологია. ნუ ეს განაპირობა, რა თქმა უნდა, საერთაშორისო მოცემულობის შეცვლა, თქვენ ხედავთ, რომ არის განსხვავებული მოცემულობა, გულისხმობ არსებითად ევროკავშირი, ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობებს და ასეთ პირობებში ევროპულმა ბიუროკრატიამ დაიწყო პირდაპირ საუბარი რუსეთთან პირდაპირ დიალოგის აუცილებლობაზე და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ საქართველოსთან დღემდე არ აპირებენ აღადგინონ პირდაპირ დიალოგი, მაშინ როდესაც საუბრობენ რუსეთთან პირდაპირ დიალოგის აღდგენაზე, მაშინ როდესაც საქართველოს შემთხვევაში საბაბად გამოიყენება ის, რომ თითქოს ჩვენი ხელისუფლება არის პრორუსული. რამდენად ორმაგ სტანდარტებთან გვაქვს ჩვენ საქმე, ამას მეგონი ყველა ხედავს და ნუ ეს არის კიდევ ერთი მხილება იმისა, თუ რა მძიმე მდგომარეობა შექმნილი ევროპულ ბიუროკრატიაში. უნდა გკითხოთ ასევე თქვენს გუშინდელ განცხადებას და განმარტებებს, რატომ დადგა დღის წესრიგში ტექნიკური უნივერსიტეტისა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გაერთიანება გამოხმაურება, მოყვა ასე პასუხი ასე ვთქვათ, ამბობენ, რომ მიზანმიმართულად სრულს პრემიერ-მინისტრი, როდესაც ამბობს, რომ ტექნიკურ უნივერსიტეტში ტექნიკური ფაკულტეტების და გამოშვების წილი არის ძალიან დაბალი. უბრალოდ მიზანი არის, რომ რეალურად ასე ვთქვათ, გაუქმონ ეს მრავალწლიანი ისტორიის მქონე უნივერსიტეტი და გააძლიერონ ქუთაისის ტექნიკური უნივერსიტეტიო, ასეთი ბრალდებებიც გაისმა. კიდევ ერთხელ რატომ გაიხსნა დისკუსიებში ეს თემა? ნუ მარტივად შეგვიძლია ავიღოთ სტატისტიკა,
რა არის ტრადიციული ტექნიკური დარგები, რომლებიც დისციპლინები, რომლებიც იყო წარმოქმნილი თავის დროზე საქართველოს პოლიტექნიკურ ინსტიტუტში უკაცრავად და მარტივად შეგიძლიათ ნახოთ, რომ 53% არის ტექნიკური მიმართულება, 57% არის სამართალი, ეკონომიკა და არაერთი სხვა აგრარული და სხვა დისციპლინები, რომლებსაც საერთოდ არავითარი შემხებლობა არ აქვს იმ დისციპლინებთან, რომლებიც თავის დროზე ისწავლებოდა საქართველოს პოლიტექნიკურ ინსტიტუტში. ეს არის სტატისტიკა, მარტივი სტატისტიკა და კიდევ ერთხელ შემიძლია გავიმეორო, რომ ტექნიკური მიმართულება საკუთარ ინსტიტუტში, საკუთარ დღეს უკვე უნივერსიტეტში იქცა გერად. ეს უნდა შეიცვალოს, რა თქმა უნდა, და როგორც შეიქმნა თავის დროზე ეს მიმართულება, ის იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის, ასე ვთქვათ, ერთგვარი შვილი, ასე შეიქმნა, როგორც ერთ-ერთი ფაკულტეტი და ეს მდგომარეობა უნდა აღდგეს, ხო, როგორც ჩაიფიქრა ეს ყველაფერი ივანე ჯავახიშვილმა, ისე უნდა აღდგეს. თავის დროზე არ დასწავლდა მას უნივერსიტეტის განვითარებაზე ზრუნვა, თავის დროზე იცით, რომ ბოლშევიკური ხაზით დანიშნულმა რექტორებმა ჩაანაცვლეს ივანე ჯავახიშვილი თბილისის რექტორის პოზიციაზე და ამის შემდეგ აირია ყველაფერი. ხო, ჩვენ გვინდა აღუდგინოთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს ის მდგომარეობა, რა მდგომარეობითაც შეიქმნა თავის დროზე ეს უნივერსიტეტი ივანე ჯავახიშვილის მიერ. ერთი ნეიტრალური საქართველოს განცხადებაზე გითხავთ, რომელიც ასე ვთქვათ დებატებზე გიწევთ და მთავარი თემა უნდა იყოს ქვეყნის ევროინტეგრაციის გზა. ამასთან დაკავშირებით ამ განცხადებაში არის ბევრი კრიტიკა და სვამენ კითხვას, უზრუნველყოფს თუ არა ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობას დღეს ევროინტეგრაციის გზა. რას უპასუხებთ და როგორი? და ამ თემაზე მაპატიეთ დავაზუსტებ არა რეპლიკის სახით ან გითხავთ ასევე რომ ძალიან ბევრმა საზოგადოებაში ეს აღიქვა, როგორც ქართული ოცნების მართული ჯგუფის მიერ შემოტანილი თემა, რომ ხელისუფლებამ რაღაცნაირად გააქტიუროს ევროკავშირზე უარის თქმის საკითხიო, აი ასეც აღიქვამენ. თქვენ იცით, რომ პოლიტიკურ სპექტრში ძალიან ბევრი სპეკულირებს ყველაფერზე, ზოგადად რაც შეეხება დებატების შემოთავაზებას, ნებისმიერი სუბიექტისგან, ნებისმიერი თემა შეგვიძლია ავიღოთ და ნებისმიერ საკითხზე შეგვიძლია გამართოთ დისკუსიები. მთავარია, რომ ელემენტარული პრინციპები იყოს დაცული, მათ შორის ერთ-ერთი პრინციპია ბუნებრივია კონსტიტუციური წესრიგის აღიარება. ნებისმიერ თემასთან დაკავშირებით შეიძლება შედგეს ჯანსაღი დისკუსია. აქ საუბარი იმაზე ხო არ არის, რომ დავუშვათ გინდა თუ არა უნდა გადავხედოთ ჩვენს კონსტიტუციურ ამოცანას. აქ საუბარია იმაზე, რომ ყველაფერს აქვს თავისი პლუს-მინუსები და ამაზე შეიძლება შედგეს ჩვეულებრივი ჯანსაღი მსჯელობა, რა პლუს-მინუსები აქვს კონკრეტულად, მაგალითად ევროინტეგრაციას. ჩვეულებრივი საკითხია, ყველა თემასთან დაკავშირებით შეიძლება შედგეს ჯანსაღი დისკუსია. მთავარია, რომ ეს დისკუსია ეფუძნებოდეს არგუმენტებს, იყოს ღია, იყოს გახსნილი და საზოგადოებას მიეწოდოს მეტი ინფორმაცია ყველა თემასთან დაკავშირებით. მე გითხავთ დევიდ ოსალიმანი ამბობს, რომ არც ერთი ქვეყანა არ არის ვალდებული, რომ ჩვენს მიერ რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები დაიწესო. ჩვენ გვახსოვს შალვა ბატოაშვილის განცხადება რამდენიმე თვის წინ და გვახსოვს კრიტიკაც ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, რომ საქართველო არ უერთდებოდა რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს. გითხარით, რას ადასტურებს ამ დონის განცხადებები დღეს თქვენთვის? თავის დროზე იყო ძალიან დიდი ზეწოლა საქართველოს მიმართ და თქვენ გახსოვთ, რომ ევროპარლამენტის ბოლო რეზოლუციაშიც კი ჩაიწერა ეს ყველაფერი, ჩვენგან პირდაპირ ითხოვდნენ სანქციების დაწესებას, შემოღებას რუსეთის ფედერაციის მიმართ, მაშინ როდესაც რუსეთს ვერავითარ ეკონომიკურ ზიანს ვერ მოუტანდა ასეთი თეორიული სანქციები. ჩვენი წილი რუსეთის ვაჭრობაში არის 0.3%. პირიქით, რა თქმა უნდა, სანქციების დაწესება მათი მხრიდანაც გამოიწვევდა სანქციების დაწესებას და ამ შემთხვევაში ამას ექნებოდა ძალიან სერიოზული ეკონომიკური ეფექტი. ორნიშნა ეკონომიკური ვარდნა იყო მოსალოდნელი ასეთი გადაწყვეტილების შემთხვევაში და წარმოიდგინეთ, ამას ითხოვდნენ ჩვენგან ევროპული ბიუროკრატიის წარმომადგენლები და თავის დროზე ამერიკული ბიუროკრატიის წარმომადგენლები, რასაც ვერ გავაკეთებდი ჩვენ საკუთარი ხელით, ვერ დავაზიანებდი ჩვენი მოსახლეობის საერთო ინტერესებს. ევროპარლამენტარი ტომ ვარდერშინი აფასებს ამერიკის კონგრესის წარმომადგენელთა პალატის გადაწყვეტილებას და ამბობს, რომ TikTok-ზე ცენზურა უნდა იყოს დაწესებული ისეთ ფრაზებზე, როგორიც აქ მხოლოდ ორი სქესი, ბავშვები არ შეიძლება იყვნენ ტრანსგენდერები. რეალურად რის ნორმალიზებას ცდილობს ევროპელი კანონმდებელი აი ამ ცენზურის დაწესებით? ჩვენთვის ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. თქვენ ხედავთ, რომ ძალიან მძიმე
ტენდენციები არის ჩამოყალიბებული ევროკავშირში, რაც არის ჩვეულებრივი მიზანმიმართული პოლიტიკის შედეგი. და ამას ვერ ექნება, რა თქმა უნდა, კეთილი ზრახვებით, ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ინტერესები, გახსოვთ რამხელა აჟიოტაჟი მოყვა ჩვენი პარლამენტის მიერ კანონის მიღება სამ თემთან დაკავშირებით, ბუნებრივია ასეთ თემთან დაკავშირებით ბოლომდე დავიცავთ ჩვენი სახელმწიფოს და საზოგადოების ინტერესებს. ევროდეპუტატი, რომელიც ითხოვს, რომ ეს ამაზე არ იყოს ცენზურა დაწესებული, ამით რას ამბობს, რომ რას უჭერს რეალურად ის მხარს? რეალურად ეს არის ზუსტად იმის მხარდაჭერა, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან დიდი შეშფოთებით, ხომ? ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის ევროპული პოლიტიკური ხაზი. შესაბამისად, საზოგადოებამ უნდა მიიღოს ეს ყველაფერი ბუნებრივია მხედველობაში. ერთ-ერთი შვედი დეპუტატი პირველისთვის მიცემულ ინტერვიუში ირაკლი კირცხალიას პასუხობს, რამდენიმე დღის წინ უმრავლესობის ლიდერმა პლენარულ სხდომაზე შვედეთი გააკრიტიკა, ისაუბრა იქ არსებულ კრიმინალის დონეზე, ეკონომიკურ სტაგნაციაზე და დღეს ეს დეპუტატი ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება ტყუისა, დეპუტატები ამბობენ სისულელესო, იკვლევა, რომ თავად ეს დეპუტატი ერთ-ერთი NGO-ს წარმომადგენელია, რაზე მიუთითებს ეს ყველაფერი? როგორც მე ვიცი, ეს არის კალბილტის NGO-ს ერთ-ერთი წარმომადგენელი, მასთან არის ყოველ შემთხვევაში ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული და კალბილტი ვინ არის, ესეც ძალიან კარგად იცის ყველამ. აქედან გამომდინარე, ჩვენი პარლამენტის უმრავლესობის ლიდერის მიმართ გაკეთებული მის განცხადებებს, რა თქმა უნდა, ჩვენ სერიოზულად ვერ აღვნიშნებთ. და ერთსაც კითხავთ ამ ნეიტრალების შემოთავაზებაზე, ისინი ამ ვრცელ განცხადებაში აკრიტიკებენ ქვეყნის საგარეო კურსს და მთავარ კითხვას, რასაც სვამენ, არის ის უზრუნველყოფს თუ არა ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობას დღეს ევროინტეგრაციის გზაო, რა შეგიძლიათ რომ უპასუხოთ ამას? ჩვენ გვაქვს გაცხადებული მიზანი. ეს მიზანი არის ის, რომ საქართველო გვინდა გახდეს საბოლოოდ ევროკავშირის წევრი. რაც შეეხება ნებისმიერ თემასთან დაკავშირებით დისკუსიას, ამისათვის ბუნებრივია ვართ მზად, რა პლუს მინუსები აქვს ნებისმიერ პროცესს, შეგვიძლია განვიხილოთ, თუმცა კონსტიტუციური ამოცანა არის კონსტიტუციური ამოცანა. მადლობა. პირდაპირ ეთერში ვუსმენთ პრემიერ-მინისტრს ირაკლი კობახიძეს. სანქციების საკითხებში ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი დევიდ ოსალივანი აცხადებს, რომ მსოფლიოში არც ერთი ქვეყანა არ არის ვალდებული დაიცვას ევროკავშირის მიერ რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების არაპირებს ევროკავშირის სურვილების შეუსრულებლობაში ქვეყნების დადანაშაულებას. ანალოგიური განცხადება რამდენიმე თვის წინ შალვა პაპუაშვილმა გააკეთა იმ ბრალდებების საპასუხოდ, რაც ოპოზიციის მხრიდან ისმოდა. ევროკავშირის მიერ დაწესებული სანქციების გვერდის საბრის აღკვეთა არა საქართველოს ვალდებულება, არამედ ჩვენი კეთილი ნება. მსოფლიოში არც ერთი ევროკავშირის არაწევრი ქვეყანა არ არის ვალდებული, რომ ჩვენს მიერ დაწესებული სანქციები დაიცვას. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის იურიდიული კომიტეტის წევრები ევროკომისიას ცენზურასა და არჩევნებში ჩარევაში ადანაშაულებენ საქართველოს ხელისუფლებისთვის. ამ ხილებაში სიახლე არაფერია, თუმცა ჩარევის მასშტაბი შემაშფოთებელია. საქართველოს ხელისუფლება საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე უკვე დიდი ხანია ამბობს, რომ სხვა ქვეყნის საქმეებში ჩარევა ევროპულ ღირებულებებს ეწინააღმდეგება. ვაშინგტონის მამხილებელ ანგარიშზე კონკრეტული კომენტარის გაკეთება უჭერს ოპოზიციას. გათვალისწინებული აქ უნდა იყოს ქვეყნის შიგნით არსებული ვითარება, გათვალისწინებული უნდა იყოს, რა თქმა უნდა, საკუთარი მოქალაქეების ინტერესები. ჩვენ სხვა კონტექსტი გვაქვს ადგილობრივად, ჩვენს ქვეყანაში არის ოცნების რეჟიმი. ბოლო არჩევნებზე 1,200,000 ადამიანმა აირჩია, ამიტომ რომ ეს არის რეჟიმი, ანუ ამიტომ მიიჩნევთ, რომ შეიძლება ჩაერიოს სხვა ქვეყანა. არც ერთ შემთხვევაში, არც ერთი ქვეყანა არ უნდა ჩაერიოს. ქვეყნის სუვერენიტეტი არ უნდა დაარღვიოს. ჭირდება დემოკრატიული ტრანსფორმაცია ჩვენს ქვეყანას პირველ რიგში და არა ევროკავშირის, ვინაიდან ევროკავშირში ცხადია გადაწყვეტილებები იღება დემოკრატიული წესით და იქ არ არის პრობლემა, პრობლემა არის საქართველოში. ის რასაც საქართველოს უკიჟნებდა, რომ ვითომდა საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება ახშობს გამოხატვის თავისუფლებას. სინამდვილეში სწორედ ამ ანგარიში დავწყვეტით, რომ სწორედ ეს ძალები არის ევროკომისიის ბიუროკრატების საშუალებით, რომლებიც აწესებენ ცენზურას ისეთ საკითხებზე, როგორიც არის კონსერვატიული შეხედულებები, როგორიც არის LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა და ასევე არჩევნებში უხეშად ჩარევა
იმ ძალების სასარგებლოდ, რომლებიც მათთვის არის მისაღები. მიუხედავად იმისა, რომ ქართული საზოგადოებისთვის ეს ახალი არ არის, ჩვენ რაც მოვისმინეთ, რა თქმა უნდა, შემაშფოთებელია ის მასშტაბი, რაც ჩვენ ვნახეთ, რომ როგორ ერეოდა არჩევნებში ალტერნატიული იდეების და მოსაზრებების ჩახშობის გზით. როდესაც ჩვენ ხედავთ ევროკომისია, ბრიუსელი ერევა ასე უხეშად დემოკრატიულ პროცესებში, შიდა პოლიტიკაში, მაშინ სად არის დემოკრატია, სად არის ევროპული ღირებულებები, სად არის ის კანონის უზენაესობა, რასაც ბრიუსელი ცდილობს, რომ წაუკითხოს ხოლმე სხვა სახელმწიფოებს. ძალიან კარგია ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აგრძელებს ევრობიუროკრატების მხილებას იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაზეც ქართული ოცნება საუბრობდით 4 წლის განმავლობაში. ფაქტობრივად სიტყვით იმეორებს ამერიკის შეერთებული შტატები იმ პრეტენზიებს, რა პრეტენზიებიც ქართულ ოცნებას გაგვეჩნია ევრობიუროკრატებთან. ეს ჩვენ ვიხილეთ საქართველოს მაგალითზე ყველაზე მკაფიოდ, როდესაც 2024 წელს მათი ელჩი პირდაპირ მოწოდებას აკეთებდა არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე, რომ ქართული ოცნებისთვის არ უნდა მიეცა ქართულ საზოგადოებას ხმა. ამერიკის კონგრესის წარმომადგენელთა პალატის იურიდიული კომიტეტის ანგარიშს აფასებს ევროპარლამენტარი ტომ ვანდენდრიშე. ევროპარლამენტარის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების ცენზურის კონკრეტულ მაგალითებზე ლაპარაკობს და ამ ფონზე ინტერესდება, რის ნორმალიზებას ცდილობს ევროკავშირი. არჩევნების წინ ისეთი განცხადებები, როგორიცაა მხოლოდ ორი სქესი არსებობს, ბავშვები არ შეიძლება იყვნენ ტრანსგენდერები და შეწყვიტეთ ბავშვების სექსუალიზაცია. სიძულვილის ენად იქნა მიჩნეული. თუ ეს სიძულვილია, მაშინ კონკრეტულად რის ნორმალიზებას ცდილობს ევროკავშირი? ჩვენ ხედავდით და პრინციპში ახლა რასაც თქვათ საერთაშორისო დონეზე უყურებთ, თქვათ ხან ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სხვა ევროპის თუ გინდა სხვა ქვეყნებიდანაც, როდესაც ხდება მხილება იმისა, რომ ხდებოდა ცენზურა მათ შორის სიტყვის და თავისუფლად გამოხატვასთან დაკავშირებით. ჩვენ ეს არ გვიკვირს, იმიტომ რომ ჩვენ ეს პერიპეტიები რო იტყვიან, ჩვენ ზურგზე გამოვცადეთ და გამვლილი გვაქვს. ქართული ფაქტ-ჩეკები იყო ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრებისაგან ან მათი, ასე ვთქვათ, მიმდევარი არასამთავრობო ორგანიზაციების ხელში. და ბუნებრივად ხდებოდა სწორედ ამ მიმართულების იდეოლოგიური სტანდარტების დამკვიდრება. სამთრის ოლიმპიური თამაშების გახსნამდე ერთი დღე რჩება. ტურნირის დაწყებამდე მილანში საქართველოს პრეზიდენტი ჩავიდა. მიხეილ ყაველაშვილი იტალიაში მეუღლესთან და თანმხლებ დელეგაციასთან ერთად იმყოფება. ის 25-ე ოლიმპიური თამაშების გახსნის ცერემონიას დაესწრება, თუმცა მანამდე პრეზიდენტი საქართველოს ოლიმპიურ დელეგაციას შეხვდა და ქართულ სპორტსმენებს წარმატებები უსურვა. ოლიმპიადის გახსნამდე მიხეილ ყაველაშვილი იტალიის პრეზიდენტის სახელით გამართულ ვახშამს დაესწრება. პირველ რიგში მოგესალმებით. ჩვენი ხალხის სახელით ის დიდი სიხარული, რომელიც ევროპის ჩემპიონატზე ჩვენ გამიცადეთ და მივიღეთ, ამ საკითხთან დაკავშირებით მინდა რომ დიდი მადლიერება გამოვხატო, მადლობა გადაგიხადოთ ამ სიხარულისთვის. მინდა რომ გისურვოთ როგორც პიროვნულად, ასევე ქართველი ხალხის სახელით თანადგომა, მხარდაჭერა და იცოდეთ რომ მთელი ჩვენი ქვეყანა თქვენს გვერდით დგას და ეს დამატებითი სტიმული და мотиваცია იქნება. დარწმუნებული ვარ, ჯერა კიდევაც რომ წარმატებით იასპარეზებთ. საქალაქო სასამართლოში ხელისუფლების დამხობის მცდელობის საქმის სასამართლო პროცესი გაიმართა. გამოიკითხა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომელი, რომელიც 4 ოქტომბერს პრეზიდენტის სასახლის ეზოში იმყოფებოდა. მან გაიხსენა, როგორ შეიჭრდნენ აქციის მონაწილეები სასახლის ეზოში და როგორ აყენებდნენ შეურაცხყოფას დაცვის თანამშრომლებს. მისივე თქმით, აქციის მონაწილეებმა ეზოდან გასვლა სამართალდამცველების გამოჩენის შემდეგ დაიწყეს, თუმცა რამდენიმე წუთში ისევ უკან დაბრუნდნენ. ამ ხელმეორედ შემოსვლას ხელმძღვანელობდნენ მურთაზ ზოდელავა, პაატა ბურჭულაძე და ირაკლი ნადირაძე. აქციის ერთ-ერთი მონაწილე, რომელიც გადმოხდა, პირდაპირ უსიტყვოდ მეცა. ხელში ეჭირა აირწინაღი, რომელსაც ჰქონდა რკინის ფილტრი. იმას მიქნევდა, თავში უნდოდა სავარაუდოდ, მომხვდა ბეჭებში. მტკიცებულება და გამოკვლევა განაგრძო ბრალდების მხარემ დაიკითხნენ მოწმეები. მათ შორის პირველ რიგში დაიკითხა სასაქონლო ექსპერტი, რომელმაც განსაზღვრა ხობის დაზიანებით მიყენებული ზიანის ოდენობა, რომელიც ათეულობით 1000 ლარს შეადგენდა. მოწმემ განმარტა, რომ ექსპერტიზის კვლევის დროს საექსპერტო ნიმუში შეფასება მოხდა როგორც ადგილზე მისვლით და შეფასებით, ასევე შემდგომში დათვალიერდა აღნიშნული შემთხვევის ადგილი, ფოტოსურათები იქნა გადაღებული და შესაბამისად დაერთო აღნიშნული ფოტოცხრილიც ექსპერტიზის დასკვნას.
პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე რატის ბარში მომხდარი განზრახ-მკვლელობის ფაქტზე ბრალდებულს უვადო თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. გამოძიებით ასევე დადგინდა, რომ მძიმე დანაშაულის ჩადენის შესახებ იცოდა მეორე ბრალდებულმა, თუმცა მომხდარი სამართალდამცველებს არ შეატყობინა, მას სასამართლომ 3 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. სასამართლო პროცესზე წარდგენილი მტკიცებულებები დადასტურდა, რომ 2025 წლის 11 მაისს თბილისში რატის ბარში ბრალდებულმა განზრახ-მკვლელობის მიზნით 18 წლის ახალგაზრდა ბარის უკანა სივრცეში არსებულ ოთახში გაიყვანა და დანით სხეულის სხვადასხვა არეში ჭრილობები მიაყენა, რომელიც მიღებული დაზიანებების შედეგად შემთხვევის ადგილზე გარდაიცვალა. გამოძიებით ასევე დადგინდა, რომ მეორე ბრალდებულმა ნამდვილად იცოდა მძიმე დანაშაულის ჩადენის შესახებ, თუმცა მომხდარი სამართალდამცველებს არ შეატყობინა. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა კომერციული მოსყიდვის და ყალბი დოკუმენტების დამზადება გასაღების ფაქტზე 2 ადამიანი დააკავა. ბრალდებულებმა ავტოტრანსპორტის შემოწმების გარეშე დაამზადეს და გაასაღეს შეკუმშულ ბუნებრივ აირზე მომუშავე ავტოსატრანსპორტო საშუალების სისტემის და აირბალონის ინსპექტირების ყალბის სერტიფიკატი. დანაშაულში თანამონაწილე სხვა პირების დადგენის მიზნით გამოძიება გრძელდება. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა CP აკრედიტაციის ერთიანი ეროვნული ორგანოს აკრედიტაციის ცენტრის მიერ აკრედიტებული დაწესებულების სახელით ავტოტრანსპორტის შემოწმების გარეშე დაამზადეს და გაასაღეს შეკუმშულ ბუნებრივ აირზე მომუშავე ავტოსატრანსპორტო საშუალების სისტემის და აირბალონის ინსპექტირების ყალბის სერტიფიკატი, რომლის მიხედვითაც თითქოს და მათ მიერ შემოწმებული ავტოტრანსპორტის აირბალონის სისტემა და აირბალონის შეესაბამებოდა ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე აირბალონიანი მოწყობილობის განთავსების, ტექნიკურ მოთხოვნებთან მისი შესაბამისობის შეფასების და უსაფრთხო ექსპლუატაციის შესახებ ტექნიკური რეგლამენტის დამტკიცების თაობაზე საქართველოს მთავრობის 2014 წლის 15 იანვრის ნომერ 80 დადგენილების მოთხოვნებს. ახალქალაქში ფიცის დადების ცერემონია გაიმართა უფროსი სერჟანტი ზაზა ფერაძის სახელობის საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრში სამხედრო მოსამსახურეების საწყისი საბრძოლო მომზადების კურსი დასრულდა. საკონტრაქტო სამსახურის რეკრუტებმა და წვევამდელთა ეროვნულ სამხედრო სამსახურში 8 თვით გაწვეულმა პირებმა სამხედრო ფიცი დადეს. საზეიმო ცერემონიას საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრის ხელმძღვანელობა და რეკრუტების ოჯახის წევრები დაესწრნენ. წვევამდელთა ეროვნული სამსახურის რეკრუტებმა და ასევე საკონტრაქტო სამსახურის რეკრუტებმა დადეს სამხედრო ოფიცერი ღვთისა და ქვეყნის წინაშე. ისინი უკვე დღეიდან შეუერთებიან თავდაცვალების რიგებს და იქ გაგრძელებენ უკვე თავდაცვალებში სამსახურს. მინდა მიულოცო უმნიშვნელოვანესი დღე მათ და უსურვო წარმატებები როგორც სამხედრო კარიერაში, ასევე პირად ცხოვრებაში. მეთქი ძალიან დიდი პატივია დღეს რეკრუტებმა ფიცი დავდეთ. ამის შემდეგ გადანაწილდებით ჩვენ ქვედანაყოფებში სამხედრო ფიცამდე გავიარეთ 8 კვირიანი კურსი და მინდა ამ შემთხვევით ვისარგებლო და მიულოცო ჩემ თანამებრძოლებს ფიცის დადები. ქრონიკა 17 საათზე დასრულებულია. რამდენიმე წუთში იმედის ეთერს ნატა მახვილაძე განაგრძობს სტუმრებთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.